მოგესალმებით, ჩემი ულამაზესი დასტით, ულამაზესი ხედით. და გაშლა იქნება სახელწოდებით რას უნდა ელოდოთ ამ წამს მისგან. რა მოლოდინები უნდა გქონდეთ თქვენი ჩაფიქრებული ადამიანისგან ამჟამად. იცი რა, ამ წამს არანაირი მოლოდინის რეჟიმი არ უნდა იყოს ჩართული, იმიტომ რომ ამ წამს არანაირ მოლოდინს არ აქვს აზრი, ადამიანი ჩამოუყალიბებელ ასპექტებში და თითქოს არ იცის რეალურად რა უნდა თქვენგან, მაგრამ იდეაში თუ თქვენ ასწავლით ჯგუას როგორ აიღოთ პასუხისმგებლობები თავის თავზე, ნელ-ნელა დაარეგულირებს ამ ფორმატს და იქნება ისე, რომ თითქოს თავის ყველა კითხვაზე ექნება პასუხი და შესაბამის რეაქციაში იქნება ის მოცემულობა, რომელშიც იქნებით. ამ წამს მოლოდინს არ აქვს აზრი. უფრო რამდენიმე თვის მერე ექნება ამ ყველაფერს აზრი და ამ წამს უბრალოდ უნდა იმუშაოთ იმაზე ორივე თქვენგანმა, თუ აი რამდენად შეძლოთ, რომ თქვენივე ქმედებით, თქვენივე თქვენ თავისადმი პატივისცემით ჩამოაყალიბებინოთ ის ქმედებები, რომელიც პასუხისმგებლობას აღებინებს ხელში. მადლობა ყურადღებისთვის.